Trainiert draußen, ja. Geil. Ah, რომელ წლიანია ეს მანქანა, რა მითხარი? 2-3? Არა. Უფრო ქვევით, ხო? 19-იანი. 19. Ah, so much yet to see. Is that real? Ah, so much yet to see. What was it from it? Yes, I get better garden. I shame on a fool, eat never. Five, Oh, no, much shade of us, one would sit here. Was I don't know. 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 I don't Rauzea. Geli. Mm-hmm.
მადლობა. Пеши рамден. Ай, რომ ახსენება ძაგები. Როარ ჩადის მოიცავს. И нацноби ситуация. Ანაში. შეიძლება საერთოდ არ გამახსენდეს. Дღე ისე გავიდეს, რა არ გამახსენდეს. Ხო, ან მინიმუმ 2 ლიტრი მაინც უნდა დადიო. ანუ 10 კლუბი ყოფილა კარგი. რამდენიმე ხანში ერთხელ სწორედ საათი ან 2 საათში ერთხელ 10 კლუბი. Хевандел матрем чайя, да? Цвинвалет. Это сахарный гавет. Это сахарный гавет. Чем ты знаешь? Ай, гавет. И медиа дай кокеба. Эй. Ас чоми. Ка. Сумия. Аба, мы с дачей, да, педалс. ეს ახეზე თუ ესეც შავი ხარ? არ მისვია. აღარ ვარ ეგ. ხო, მეც. მაგათა მალე გადავიდა. ტაროში ანც წვიმების დროს იყავი, ხო ზღვაზე? ხო. და აი ხო ვაფშე გავთვით. აა, ეხა ერთი საათი რო იმას ქნალისზე. პრინციპში დღეს კი არის ამინდი. მე ძალიან მაგრამ ეგ რა Oh, did you find it?